Первое место. Нанука Шубетидзе, колыбельная. Тамама შეიძლება ითქვას, რომ საქართველოში ძალიან კარგი თაობა მოდის, თაობა, რომელიც სამშობლოს ყოველთვის ასახელებს. ქართველები რომ ნიჭიერი ერია, ამას ბევრი ჩვენი წარმატებული ნაბიჯის ამტკიცებს. Სულ ახლახანს ბაქოში ხელოვნების ფესტივალ კონკურსი Art Olympia ჩატარდა, სადაც სხვადასხვა ქვეყნის ბავშვებმა მოიღარეს თავი. კონკურსზე საესტრადო ვოკალურ ჟანრში სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფები იყო წარდგენილი. უმცროს ასაკობრივ ჯგუფში მონაწილეობდნენ პატარა ქართველი სოლისტები ანიტა ჯაოშვილი და ნანუკა შუბითიძე. ჩვენ მიმყოფებოდით 6-დან 9 რიცხვის ჩათვლით აზერბაიჯანის დედაქალაქ ბაქოში, სადაც ჩატარდა საერთაშორისო ფესტივალი, ხელოვნების ფესტივალი Art Olympia, რომელშიც ჩვენმა ქართველმა მონაწილეებმა მიიღეს მონაწილეობა და ფესტივალი ჩატარდა ორ ტურად. პირველ ტურში ვიმღერეთ სიმღერა, რომელიც იყო თავისუფალი სიმღერა და მეორე უკვე საკონკურსო. ჩვენო წაგვეღო აქედან სიმღერა, რომელიც უნაყოფილიყო დუეტი, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შედგეს დუეტი იმის გამო, რომ რაღაცა პრობლემები გაჩნდა ერთ-ერთი მონაწილის მიმართ. და ნანუკამ უკვე წაიღო სიმღერა ნანა, რომლის ავტორიც მე გახლავართ. ჩვენთან წავიღეთ აკვანი, რომელიც მივეცით საშუალება მაყურებელს გაეცნო სიმღერა თუ რაზე იყო, რაკი ქართულენოვანი იყო, და ასევე გავაკეთეთ თარგმანი, ეს იყო ინგლისურ ენაზე, რომელიც დაურიგეთ მთლიანად მთელს დარბას. და ამით უკვე საშუალება მოგვეცა იმისა, რომ დარბას გაიგო თუ რა სიმღერა სიმღერო და ნანა საკონკურსოდ. ძალიან მზადებები, ძალიან მიხაროდა და არ ნერვიულობდა. 5 წლის ანიტამ და 7 წლის ნანუკამ კომპოზიტორ ნიკოლოზ ჯანო თითირაშვილის სიმღერები სიზმარი, მგალობელი ჩიტუნა და ნანა შეასრულეს. პრიზები დიპლომები იყო და ასევე მიწევა. ჩვენ განვაცხადეთ, რომ ჩეხეთი წინასწარ და ვერ ვახსენეთ. ჩვენ თვითონ ქალაქი და ის. ასე რომ ჩეხეთი ჩვენ მოვიპოვეთ ამ ფესტივალით და ნამდვილად მიემგზავრებით ახლა უკვე თამამად შემიძლიათ. ჩეხეთში ალბათ ჩვენ წავდგებით ისევ ნანათი. ნანა და ასეთი სიმღერა დაიწერა სულ ახლახანს ფერია. სიმღერა იყო საავტორო სიმღერა. და საავტორო სიმღერამ იქ აცხადებენ სპეციალურად გამოაცხადა თვითონ დაჯილდოების დროს, რომ ეს იყო საავტორო სიმღერა. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ასევე ჰოლივუდიდან მოგვილოცეს, ჩემი შვილი იმყოფება იქ, თვითონ რომლის არანჟირების ავტორია ამ სიმღერის. ანიტა კონკურსის ყველაზე პატარა მონაწილე გახლდა, რომელმაც მესამე ადგილი დაიკავა, ხოლო ნანუკამ სიმღერით ნანა, რომელსაც აკვანში ჩაწოლილ თოჯინას უმღერო და პირველი საპრიზო ადგილი დაიმსახურა. პატარებმა ბევრი შრომის შედეგად სამშობლო ასახელეს და შინ ამაყები და გახარებულები დაბრუნდნენ. მინდა აღნიშნო ანიტა, რომელიც ყველაზე პატარა მონაწილე იყო მთელი კონკურსის და ის იყო მას ცეროდენას სტატუსი მიანიჭეს და როცა სიმღერა და ძალიან მოეწონათ, მანაც სიმღერა ჩემი სიმღერა მგალობელი ჩიტი, ასეთი რომელიც სპეციალურად დაუწერე მას და მან აიღო მესამე ადგილი, როგორც ყველაზე პატარა მონაწილე. მაგრამ რა ვიცი, ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ მისი პირველი დებიუტი იყო, მისი პირველი ნაბიჯები იყო და პირველი ნაბიჯები უკვე საკმაოდ რთულია იმისათვის, რომ მონაწილე მიიღო სათანადო ადგილი. პატარების გამარჯვება იმის დასტურია, რომ ნამდვილად ისეთი ნიჭიერი თაობა მოდის, რომელიც საქართველოს სახელს მთელ მსოფლიოს გააგებინებს. ჩვენი ქვეყნის წარმატება კი თითოეული ჩვენგანის წარმატებაა.